როდის მივმართოთ კოუჩს? კოუჩს უნდა მივმართოთ მაშინ, როდესაც გვაქვს განცდა, რომ წინსვლა შევაჩერეთ. როცა რაღაცეები ერთგვაროვანია, ერთფეროვანია, ან გვეჩვენება, რომ გავიჭედეთ, წინ ვერ მივდივართ, გვინდა რაღაცეების განხორციელება, მაგრამ არ ვიცით საიდან დავიწყოთ. ქაოსი გვაქვს გონებაში და ეს ქაოსი თავისთავად ენერგიას გვართმევს და სტრესის წყაროა. როცა რაღაც მიზანი გვიტრიალებს თავში, მაგრამ ბოლომდე დარწმუნებულები არ ვართ. გვინდა თუ არ გვინდა, გამოგვივა თუ არ გამოგვივა. თუ ვგრძნობთ მოტივაციის ნაკლებობას, თვითშეფასების ნაკლებობას, თუ გვინდა კარიერული დაწინაურება მაგალითად, ან ცხოვრების პირობების გაუმჯობესება, ურთიერთობების გაუმჯობესება შვილთან, მეუღლესთან, პარტნიორთან, მშობლებთან, ნებისმიერი ესეთი თემები არის კოუჩთან სამუშაო და წარმატებით მუშაობს კოუჩინგური სესია ამ მიმართულებით.